როგორ ვაკეთებ ყოველ ტრეიდზე 3x, ანუ 300%-ს. მეგობრებო, ამ ვიდეოში განახებთ, როგორ ვაკეთებ პირადად მე ყოველ ტრეიდში 3x, ანუ 300%-ს და გეტყვით და განახებთ თუ როგორ შეგიძლიათ თქვენს გაიმეოროთ ზუსტად იგივე. სანამ გადავიდეთ ჩარტებს და ამ ყველაფერს აგიხსნით ჩარტებზე როგორც შევიახოთ, რომ თქვენ ყველაფერი ადვილად გაიგოთ. მანამდე ვიტყვი 1-2 სიტყვას და ესე ვთქვათ, ხაზს გავუსმევ გამბლინგსა და ტრეიდინგს შორის, ანუ რა არის განსხვავებები. როცა შენ იღებ ტრეიდს, შენ იანგაჟებ, ესე ვთქვათ, შენ რისკს და შენ პოტენციალურ მოგებას. ნახეთ, ტრეიდინგს უნდა უყუროთ როგორც ბიზნესი, ანუ რა სიხდი შენ იმისთვის, რომ მიიღო შენი რევარდი. შენ თუ რისკავ მაგალითად ტრეიდინგში $100 იმისთვის, რომ მოიგო $100, რა თქმა უნდა, ამით ვერ გახდები შენ მომგებიანი ტრეიდერი, იმიტომ რომ რასაც შენ რისკავ, იმაზე მინიმუმ 3-ჯერ მეტი უნდა ქონდეს მოგება, რათა შენ 30%-იანი win rate-ითაც, ანუ ძალიან დაბალი win rate-ითაც გააკეთო მინიმალური მოგება. მაგრამ 100 თუ რისკავ იმის რომ 100 მიიღო შენ, ანუ $100 თუ რისკავ რომ $100 მიიღო, ამ შემთხვევაში უნდა ქონდეს მინიმუმ 50%-იანი win rate იმის რომ შენ გახვიდე break even-ში, ხო? ამიტომ ტრეიდინგში როცა შენ გაქვს სწორი რისკ მენეჯმენტი, რა თქმა უნდა 100%-იანი დაზუსტებული არაფერი არ არის. რო ამბობენ რომ ის არისკოა და გამბლინგია და ეს არის ჩვენი ცხოვრებას ყოველდღიურად არის გამბლინგი, შეიძლება ღმერთმა დაგიფარდოს ზებრაპატზე გადახვიდე და მანქანამ დაკარგოს, ანუ შენზე არ არის ხო ეს რაღაცები დამოკიდებული, ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება არის გემბლინგი, შეიძლება ჭერი ჩაგივარდეს, ჩავარდეთ და ამ ქვეყანაზე აღარ იყოს, ანუ მაგ მხრივ თუ შევხედეთ, ყველაფერი გამბლინგი არის საერთოდ ამ ცხოვრებაში, მაგრამ როცა შენ იღებ, ასე ვთქვათ, გარკვეულ რისკს, როცა შენ აკეთებ იმას, რაც რისკებს შეგიმცირებს იმისთვის, რომ ჭერი ჩაგივარდეს ან ზებრაპატზე ვინმე დაკარგოს და ამ შემდეგ, ну განსხვავება ხო არის ზებრაპატზე თუ გადადიხარ ყურში მუსიკებს თუ უსმენ არ იყურები მარჯვნივ მარცხნივ არ უყურებ შუქნიშნებს და უბრალოდ გადადიხარ, უფრო დიდი რისკები გაქვს იმის რომ ვიღაცამ დაგარტყას და რაღაც დაგემართოს, მაგრამ შენ თუ მუსიკას გამორთავ, გაიხედები მარჯვნივ მარცხნივ და დაელოდები სანამ მწვანე აინთება და გადახვალ ზებრაპატზე, რა თქმა უნდა, შენი რისკები მინიმალური არის, მაგრამ ეგ ანიშნავს იმას, რომ რისკები 100%-ით გაქრა, ხო? ანუ რისკი ყოველთვის არის, მაგრამ ეს უკვე გამბლინგი აღარ არის. თვალდახუშული თუ გადახვალ ზებრაპატზე, სადაც ძალიან დიდი მოძრაობა არის, ეს არის გამბლინგი, მაგრამ შენ თუ გაიხედები მარჯვნივ მარცხნივ, შეხედავ შუქნიშნებს, არის შენი გზა თუ არა და განსაზღვრავ მანქანა საიდან მოდის და რა შეგაი და შემდეგ და მის შემდეგ გადაწყვეტ, გადახვიდე თუ არ გადახვიდე, შენ რისკებს ამცრებ, მაგრამ ეგ ანიშნავს იმას, რომ 100%-ით უსაფრთხოდ ხარ, იმიტომ რომ მეორე მხარეს, ანუ რაც შენზე არის დამოკიდებული, ანუ იმ მანქანის მძღოლმა შეიძლება რაღაც გიჟობა გააკეთოს, მანქანას შემოასრულოს, მოდრებს და ანუ შენ მაინც დაგაზარალოს, ხო? ანუ ამით ვამბობ იმას, რომ როცა შენ რაღაცები გაქვს განსაზღვრული, როცა შენი რისკები გაქვს შემცირებული და ამ შემთხვევაში შენ უფრო ნაკლები რისკი გაქვს ვიდრე რევარდი, ანუ შენი რევარდი 3-ჯერ მეტია შენი რისკზე, ამ შემთხვევაში ეს ტრეიდინგზე მაქვს უკვე საუბარი, ეს უკვე გამბლინგი არ გამოდის და ეს გამოდის ტრეიდინგი, ეს გამოდის ბიზნესი, რომელშიც აკეთებ სოლიდურ თანხას. მე განახებთ ამ ვიდეოში თუ როგორ აკეთებ მე პირადად ყოველ ტრეიდში 3x, ანუ 300%-ს და სანამ კიდე ამას გადავართ, მე გეტყვით ახლა თუ რა არის გამბლინგი, მით უმეტეს კრიპტოში. კრიპტო არის საერთოდ ესეთი სფერო, სადაც ესე აქვს სახელი განთქმული, რომ არის სწრაფად გაკეთების ფულის საშუალება, ესე ვთქვათ, ძალიან მალე და ძალიან სწრაფად შეგიძლია ფულის გაკეთება, იმიტომ რომ მხოლოდ პოზიტივი გვესმის, ანუ ჩვენ მხოლოდ გვესმის, ანუ გარეთ გამოაქვთ მხოლოდ თავიანთი მოგებები. ანუ ეს ამ ადამიანმა გააკეთა 10x-ი, ამან გააკეთა 100x-ი, ამან გააკეთა 200x თავის ინვესტიციაზე და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ესენი არიან მეგობრებო ერთეულები და იმისთვის სულ მაგას ვიმეორებ ხოლმე, რომ ერთი ადამიანი რო გახდეს მილიონერი, 100,000 ადამიანი კარგავს თავის ინვესტიციას. ანუ ეს ყველაფერი ერთმანეთს რო შევაჯამოთ და დავწონოთ, ძალიან დიდი დისბალანსი გვაქვს. ანუ ერთი ადამიანი თუ ხდება მილიონერი, 100,000 ადამიანი მინიმუმ კარგავს თავის ინვესტიციას, ხო? იმიტომ რომ როგორ ხდები შენ მილიონი, ფული არ ჩნდება უბრალოდ კრიპტო ბაზარზე და ანუ ციდან არ ვარდება ან არ ვიცი, არ ვიცი თქვენ რას ფიქრობთ, მაინერები გჩუქნიან ამას თუ კოინები გჩუქნიან თუ იბერები, არ ვიცი რას ფიქრობთ, მაგრამ მე გეტყვით, რომ ეს ფული მოდის უბრალოდ სხვა ადამიანების ჯიბიდან. ანუ შენ ყოფ სხვა ადამიანის ჯიბში ხელს, იღებ ფულს და იდებ შენ ჯიბში. ამ შემთხვევაში თუ ერთი ადამიანი გახდა მილიონერი ამ გამბლინგით, ანუ თუ მან ვითომ და რაღაც ჯემი იპოვა, რაღაც კოინი, რომელიც არის ჯერ დალისტული და
იყიდა ყველაზე ადრე და მან გააკეთა 10x, 100x ან 200x და მან გააკეთა როცა ესე ვთქვა დიდ exchange-ზე დიდ ესე ვთქვა exchange-ზე დაილისტა და ძალიან დიდ მოგება დააფიქსირა, მან თუ გააკეთა ეს ყველაფერი ეგ ნიშნავს იმას, რომ მან 100,000-ობით ადამიანის ჯიბეში ჩაყოხელი ამოიღო და ჩაიდო თავის ჯიბეში, ხო? და რატო ამბობ, რომ ეს არის გამლინგი? მით უმეტეს ახლა არის ძალიან მოხშირებული. TikTok-ზე, Instagram-ზე, ანუ ყველგან ნახეთ მეგობრებო, როცა ადამიანი შენ გეუბნება, რომ ეს და ეს კოინი არის ფუნდამენტალურად ძლიერი, ყოველთვის იქნება მეორე მხარეს ისევ ძალიან ჭკვიანი ადამიანი, ვინც გეუბნება, რომ ეს არ არის ფუნდამენტალურად ძლიერი და შეიძლება მესამე ადამიანის აზრი საერთოდ სხვა იყოს, ანუ აზრები ამ კოინების შესახებ ყველგან სხვადასხვა აზრს გაიგებთ, ყველგან სხვადასხვა ასე ვთქვათ ტარგეტს გაიგებთ, რომ აი ზოგი ამბობს კარდანო 5 დოლარზე, ზოგი ამბობს 15 დოლარზე, ზოგი ამბობს 20 დოლარზე, ზოგი ამბობს 30 დოლარზე და ანუ 10 სხვადასხვა ტარგეტია და 10 ადამიანს რომ მკითხოთ თუ რატო ფიქრობ ამაზე როგორს ანუ 10 ესეც სასწაულ ზღაპარს მოგიყვებათ რომ 10 დამაჯერებელი ხო მაგრამ ეს ყველაფერი ესე არ ხდება მით უმეტეს ახლა როცა შენ უყურებ ისეთ ეს ფან ფლუენსერებს ვეძახი მე ამ ადამიანებს ვინც თავიანთ ჭკუაში ესე ვთქვათ რაღაცა იმეებს იშვრებიან რა ქვია რისერჩებს შვებიან და გადადიან ისეთ საიტებს სადაც ჯერ არ არის დალისტული კოინები და პირველები უნდა იყიდოთ და 1000 დოლარი აქვს და ყოველ კოინში ვიცი რა ვქნა მოდი 10 დოლარი ჩავდო რომელიმე გაისვრის აი ეს არის ზუსტად გამბლინგი აი ვთქვათ და გაისროლა ხო იმ 10 დოლარით გააკეთე მაგალითად 1000 დოლარი თქვა შენ გქონდა 1000 დოლარი 1000 დოლარიდან იყიდე 100 სხვადასხვა კოინი 1000 დოლარი და ერთ-ერთმა გაისროლა და გაგიხდა 1000 დოლარი კიდე გაიმეორე აბა ეს მეორე დღეს კიდე გაიმეორე აბა მესამე დღეს მეოთხე დღეს კაი ერთ კვირაში ერთხელ გაიმეორე თვეში ერთხელ გაიმეორე წელიწადში 3-ჯერ 4-ჯერ 5-ჯერ გაიმეორე შეუძლებელია ხო ანუ ეს ყველაფერი ხდება სანამ ჰაიპი ანუ რაც ეს ადამიანები აკეთებენ რომ ის ჯემები მონახონ რაც აუცილებლად გაიზრდება ანუ ეს ხდება მხოლოდ იშვიათად მით უმეტეს ახლა მე ყველაზე დიდი სისულელები რაც შეიძლება ტრეიდერმა გააკეთოს მაქვს მე გააკეთებული ყველაზე დიდი სისულელები კურსებში საერთოდ რამდენი ფული მაქვს დახარჯული, ვერ წარმოვიდგენ, თან რამდენი ენაზე. ქართულ ენაზე არც ერთი მაქვს სხვათა შორის ნაყიდი. ჰოლანდიურად მაქვს ნაყიდი, ანუ ბელგიელებისგან მაქვს ნაყიდი, ჰოლანდიელებისგან მაქვს ნაყიდი, ამერიკიდან მაქვს ნაყიდი, ინგლისიდანაც მაქვს სხვათა შორის ნაყიდი, იმეებში თუჯიქ, რა ქვია, სიგნალ გრუპებში თუჯიქ და ასე და ეხლა ნახეთ, ეხლა მე რო ვარ გამოსტილი, ეხლა მე რო ვარ მომგები ინტერნეტზე და ასე შემდეგ და ვაკვირდები იმ ჯგუფებს, სადაც მე თავიდან დავუშვი შეცდომა იქ რომ, ანუ შეცდომას დარავთვლი, იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის უდიდესი გამოცდილება, მათ რო ვუყურებ და ანუ ისინი რომ ესე ვთქვათ თავიანთ მოგებებს დებენ ხოლმე, თავიანთ მოგებებს მარტო მაშინ დებენ, როცა ბაზარი მაღლა არის. აი მე ამდენი win rate მაქვს, მე ამდენი 80%-იანი win rate, 90%-იანი win rate მომგებიან ტრეიდერს არასდროს არ აქვს 90%-იანი win rate და 80%-იანი win rate. 40-დან 60%-მდე win rate თუ გაქვს სწორი risk management-ი, ჩვენ უკვე აკეთებ უდიდეს მოგებას. მაგრამ 80 და 90%-იანი არის უდიდესი სისულელე და ამასაც გეტყვის როგორ აკეთებენ ისინი ამ ყველაფერს. ამას უკვე არ ქვია ტრეიდინგი მეგობრებო, ნახეთ, როცა bull market-ი არის ხოლმე და დიდი იმპულსები გვაქვს და დიდი მომენტუმი გვაქვს ხოლმე, ისინი ყოველთვის ყიდულობენ გარკვეული თანხით კოინებს, შეიძლება 10,000-ით შევიდნენ, იმ 10,000-ზე ქონეთ მაგალითად 20%-იანი, 30%-იანი ვარდნა, შეიძლება 5, 6, 4,000 ქონდეთ დარჩენილი, მაგრამ ისინი თავიანთ პოზიციებს არ ყიდიან, რათა ელოდებიან, რომ ფასმა იქნება და აიწიონ და როცა ისე პლუსში ან ბრიკევენში იქნებიან, მაშინ გაცრავთ, მაშინ ყიდიან და გამოდის, რომ მათ აქვთ დიდი win rate, ხო, რაც უდიდესი სისულელე, მე ყოველთვის ვამბობ, რომ win rate არაფერს ანიშნავს, თუ risk reward-ი არ გაქვს სწორი. თან ამას რო დავუმატოთ ყველაფერი, ამ დიდ მოგებების დაფიქსირებას დაშინებ ხოლმე და ხოლმე მაშინ დებენ, როცა ბაზარი მაღლა იყოს. ნახე, ბაზარი მაღლა რო იყოს, ყველა ფულს აკეთებს. ანუ ჩემი საინვესტიციო საფულეში პლუსია, შენიც, მათიც, ანუ ყველასი პლუსია, ხო? ანუ შენ ჩემთვის აღარ ახარ ღირებული, იმიტომ რომ როცა ბაზარი არის, ვიცი რომ ყველა ფულს აკეთებს, ხო? აი როცა ბაზარი ვარდება, მანახე შენ რას აკეთებ? მაგ შემთხვევაში ანუ არც ერთი story არ ატევს ხოლმე, არც ერთი ესე ვთქვათ ფანფლუენსერის Instagram-ზე ან TikTok-ზე ან YouTube-ზე არ დევს ხოლმე ვიდეოები, რომ ვითომ ისინი ფულს აკეთებენ, ან ვერაფერს ვეღარ აკეთებენ, იმიტომ რომ
ერთადერთი რაც ისინი აკეთებენ ხოლმე, ნუ გეშინიათ, ბაი, ჰოდლ, ანუ სულ მაგას გაიძახენ ხოლმე, რომ ვითომ შენ გაწნარებენ და გეუნებიან ემოციებს არ აქვს. ნახე, მე ადამიანი ვარ, მე არა ვარ რობოტი, მეც მაქვს ემოციები, მით უმეტეს ტრეიდინგში, მით უმეტეს ფულთან, მით უმეტეს წარმომიდგენია, რომ როცა შენ, ანუ მე ყველაფერი მაქვს გამოსული, ხო, ჰაერიდან არ მომქ ეს რაღაცები, როცა შენ ყოველდღიურად მუშაობ, აკეთებ თანხას, ზოგავ ვიკალებ რაღაცებს, იმიტომ რომ დაზოგო და ისწავლო ვაჭრობა და შედიხარ თანხით. ნახე, როცა შენ 2 თვე, 3 თვე, 4 თვე, 5 თვე ნახევარი წელი აგროვებ $2000, $5000 და შედიხარ ტრეიდინგს და 2 თვის მერე 50, 60, 70%-ს კარგავ, ძალიან ნადულია ხო ადამიანს უთხრა ემოციებს არ აყვე. არა და შენ გაქვს ნათქვამი რომ აი ეს კოინი იყიდე და 10x დააფიქსირებ ამ ადამ დროს თან ზუსტ თარიღს რო ვსვამ ხოლმე ან მაგაზე ვგიჟდები ხოლმე რომ ზუსტ თარიღს როგორ ასვამ არანაირი საბაბი არ გაქვს რომ შენი ფიქრო კარდანო $10-ზეა, $5-დოლარზე, $20-დოლარზე, 5 ანუ არიცი. არიცი ხო შენ შეიძლება გათვალო რისკები, ამ რისკებით შეხვიდე რაღაცა თანხით, შენი რისკები, ანუ თუ ეხლა $2-ზეა კარდანო მაგალითად შენ გონია $50-ზეა, თუ შედიხარ შენ $1000 და $2-დან კარდანო ავიდა $4-ზე, ნუ დაელოდები შენ სანამ $50-ზეა. შენი ინვესტიცია გამოიტანე მინიმუმ უკან და ის დანარჩენი ინვესტიცია $1000 თუ ავიდა $50, თალ თუ კეთეს, ხო? ანუ შენ აღარანი რისკი არ გაქვს, 0%-იანი რისკი გაქვს და რასაც გაკეთებს, უკვე არ გაინტერესებს. სულთლიანადაც რომ დაკარგო ის $1000 არ გაინტერესებს, ხო? ამიტომ მეგობრებო, უნდა ვიცოდეთ რა არის გამბლინგი და რა არის ტრეიდინგი. თქვენ თუ აკეთებთ მაგას, რაც მე ახლა ჩამოვთვალე, უყურებთ იმ ფანფლუენსერებს, ან მე თვითონ ძალიან ბევრი ადამიანი წერს, დავით, რა კოინია ჩემი ფავორიტი. ანუ რა კოინი უნდა იყოს ჩემი ფავორიტი? მე ყოველდღიურად ვაჭრობ ბიტკოინზე და ეთერიუმზე, როგორც ფიუჩერებზე, long trade-ებს, ანუ swing trade-ებს ვიღებ ალტკოინებზე, მაგრამ არ მაინტერესებს რა კოინს, ანუ ფუნდამენტები არ ვიცი, ახლა რომ მკითხო, კარგად რა ფუნდამენტები არ ვიცი. ადრე მქონდა წაკითხვა, მაგრამ ახლა დავიწყებული მაქვს. ანუ არც ვიცი რას წარმოადგენს კარდან. პოლკადოტი არ ვიცი რას წარმოადგენს. ანუ არაფერი არ ვიცი, ფუნდამენტალურად არ ვიცი. თუ მე ვხედავ იქ სეტუპს, თუ მე ვხედავ იქ სიძლიერეს, თუ მე ვხედავ რომ იქ არიან ტრეიდები, ან ჩარტზე თუ ვხედავ რომ არიან ტრეიდები, არის სეტუპი, არის მოგება, არის რევარდი, შემიძლია ჩემი რისკების, ჩემი სტოპ-ლოსი გავსაზღვრო, ჩემი ტეიქ პროფიტები განსაზღვრო, ენტრი თუ არის ადვილად განსაზღვრე და ეს ყველაფერი მე როგორც ტრეიდერს/ბიზნესმენს მაწყობს, ანუ მე თუ ვამბობ, აი აქ $100 თუ ჩავდე ორ დღეში, ერთ დღეში რამდენიმე საათში მივიღებ $300-400, მე მაწყობს, იმიტომ რომ 3-4 ჯერ მეც ვიგებ, ხო? მაგ შემთხვევაში შედევრო რომ ფუნდამენტალები საერთოდ არ მაინტერესებს. ნახე, როცა მე მაგალითად შევიდე $100 და გაკეთებული მაქვს $300, გამომაქვს ჩემი ინვესტიცია პლუს ჩემი ტრეიდიდან ჩემი ფული რაც მაქვს ჩადებული პლუს მოგება და დანარჩენი 20-30% შეიძლება დავუტოვო და ის თუ გახდება ის 30% მე უკვე შეგიძლია დარქვა ინვესტიცია, იმიტომ რომ ის არის ჩემთვის უფასო ფული, რაც არ მაინტერესებს რას გააკეთებს, ხო? თუ ავა და გახდება კარდანო $100 თლად უკეთესი, მე უფრო მეტი მოგება მექნებ, მაგრამ თუ განვლდა, მე არ ვიტირებ და ისევ ჩვეულები რო და ძალიან გემრიელ დამეძინება ღამე, ხო? იმიტომ რომ მე განსაზღვრული მაქვს ჩემი ყველაფერი. ეს რაც ხება მეგობრებო, ჩემ შესავალს, იმიტომ რომ ძალიან მოხშირდა ეს ყველაფერი და ამ ყველაფერს მე თვითონაც გვზობ ჩემ თავზე, იმიტომ რომ ბევრი მწერს რომ დავით ტრამპ კოინზე რას ფიქრობ ვიყიდო? ანუ მე არც ვიცოდი ტრამპ კოინი გამოსული რო იყო. ინსტაგრამზე მომწერა რამოდენიმე ადამიანმა დავით ტრამპ კოინზე რას ფიქრობ. მე დისკორდზეც მომწერეს ცალკე ტრამპ კოინზე რას ფიქრობ. მე მელანი კოინზე რას ფიქრობ, დავით ვიყიდო ეხლა, დავითის ოქნა, დავითის ოქნა. ანუ რას უნდა ვფიქრობდე? უყურებ ჩარტს და ანუ ჩვეულებრივად ხედავ რომ არის პამპი, არის დამპი. რას ნიშნავს ეგ? ვიღაცებმა გააკეთეს ძალიან ბევრი ფული შენს ხარჯზე და სხვების ხარჯზე. ხო, იმიტომ რომ შენ თუ არ შენ სხვებს რო არ ეყიდათ, ვინც ჰაიფში იყვნენ, ის მდიდრები, ვისაც მიზანი ქონდათ ის რომ შენ ჯიბეში შეყოთ ფული და გააკეთებდნენ ფული, ვერ გააკეთებდნენ, ხო? ამიტომ უნდა ვიცოდეთ განსხვავება მეგობრებო, გამბლინგსა და ტრეიდინგ შორის და ანუ გირჩევთ რომ ნუ აყვებით ისეთ ინფლუენსერებს, ვინც გარწმუნებთ რომ რომელიღაც კოინი ფუნდამენტალურად არის ძალიან ძლიერი, ან არსებობს ისეთი საიტი, სადაც მარტო რამოდენიმე ადამიანმა იცის, სადაც იქ ჯემებია, ისეთი ალტკოინები, რომლებიც ჯერ არ არის და პირველი უნდა იყიდო, იმიტომ რომ ძალიან მაგარი პროექტია. ანუ თუ ძალიან მაგარი პროექტია, რა მნიშვნელობა აქვს პირველი იყიდო თუ მეათე. თუ ძალიან მაგარი პროექტია და კაცობრიობას და ფინანსურ სამყაროს გადაარჩენს, რა მნიშვნელობა აქვს 1 საათით ადრე იყიდი, 10 დღით ადრე თუ 1 წლის მერე, თუ ის მაინც მოიმატებს ფაში, ანუ რა მნიშვნელობა აქვს, ხო? ამიტომ უნდა აყვებით ამ სულებს მეგობრებო და შეიძლება რა თქმა უნდა ვიღაცას 1-2 გამომართლოს, არ არის პრობლემა, შესაძლებელი არის, მაგრამ შეგიძლიათ თუ რა ამ ყველაფრის გამეორება
ხვალზე ერთ წელში ან თუნდაც ბერ მარკეტის დრო შეგიძლია თუ არა, რა თქმა უნდა, არ შეგიძლია, ხო? ეხლა რა თქმა უნდა, ესეთი რაღაცები ხშირად იქნება, რაც კოინი როცა გააკეთებს 10%, 100% დარწმუნებული ვარ ამაში, ანუ 100%-ად დარწმუნებული რომ იქნებიან კოინები, იქნებიან ძველი კოინებიც, კარდანო შეიძლება, ალგორანიც, ამ ძალიან ბევრი კოინები შეიძლება იყოს. ვინმე მას გააკეთებს 10x, 20x, 30, მაგრამ შენ არ იცი რომელი გააკეთებს, ანუ ჩვეულებრივი გამბლინგია რომ all in შეხვიდე რომელიღაცა კოინზე, ხო? მაგრამ როცა შენ ხარ ტრეიდერი და როცა შენ საზღვრავ, შენ რისკებს, reward-ს და შენ მაგ შემთხვევაში უკვე რა თქმა უნდა, სხვა თემა არის და სხვანაირად მინდის ხოლმე, ესე ვთქვათ, ვაჭრობა. გადავიდეთ ახლა ჩარტებზე, მეგობრებო. განვიხილოთ ახლა ჩარტებზე, თუ რას გულისხმობ მე 300%-ს ყოველ ტრეიდში, იმიტომ რომ ჩემ ყოველ ტრეიდში, ჩემი პოტენციური მოგება არის ყოველთვის ხოლმე 300% და 300%, ანუ გამოდის 3x და რას ნიშნავს ეს ყველაფერი, მეგობრებო? ვთქვათ, მე მაქვს მე ვაჭრობ, ვთქვათ, $1000-ით. $1000, ხო? და ყოველ ტრეიდში მე ვრისკავ 1%-ს. 1%-ს. ჩემი მოგების შემთხვევაში, ანუ მე ტრეიდში არ შევდივარ, თუ ჩემი მოგება, ანუ ჩემი რევარდი არ იყო მინიმუმ ჩემ რისკზე 3-ჯერ მეტი, ანუ 3%. თუ ჩემი რევარდი არის 3% ან უფრო მეტი, მაგ შემთხვევაში ჩემი ტრეიდი არის ნოყიერი და მე მზად ვარ ამ ტრეიდში ავიღო, ესე ვთქვათ, ამ ტრეიდში გავირისკო ჩემი თანხა და შევიდე ტრეიდში და რას გულისხმობ? მე 3x-ზე მეგობრებო, აი მაგალითად შევედი აქ ტრეიდში. ნახეთ, ჩემი ეს არის risk reward ratio ხელსაწყო, რაც გინსაზღვრავს თუ რამდენია შენი რისკი, ანუ შენი stop loss თუ გიყენია აქ. ესე. ანუ ეს არის შენი entry. ეს არის შენი stop loss-ი და ეს არის შენი reward-ი. ეს გავამწვანოთ. ეს გავაწითლოთ. ეს გავაყვითლოთ. კარგი. ანუ ეს არის ჩემი entry, ეს არის ჩემი stop loss-ი, ეს არის ჩემი reward. ხო, ანუ stop loss-ი აქ რახან 1%-ს ვისკავ, ეგ არ ნიშნავს, რომ ჩემი entry და stop loss-ის შორის დაშორება 1%-იანი უნდა იყოს. ამას არის ძალიან ბევრი ვიდეოები მაქვს გაკეთებული, რომ ტრეიდის გამოანგარიშება სულ სხვა რამეა, ვიდრე შენი stop loss-ი რომ იყოს 1%. სულ სხვა რამე არის, ამაში არაორიოთ. მაგრამ თუ მე გავსტოპ ამ ტრეიდში, მე ვკარგავ 1%-ს, მაგრამ თუ მე ამ ტრეიდში გავაკეთებ ფული და მოვიგე, მე ვაკეთებ ანუ ჩემ რისკზე 3-ჯერ მეც, ანუ ეს არის ჩემ რისკზე, ანუ ჩემი რისკი ეს არის 1% და ეს არის ჩემი რევარდი 3%. ანუ 3x-ი ან 300%. ანუ 300% რაზე გამოდის ეს? ეს ჩემ 1%-ზე, ანუ ეს 1% ხო არის, ამის $1000 1% ხო არის $10. $10. იმ შემთხვევაში თუ, ანუ მე აქ ვისკავ $10 და იმ შემთხვევაში თუ მოვიგე, მე გავაკეთებ 3-ჯერ მეც, ანუ ჩემი მოგება გამოდის $30. ანუ $10-ის $30 გამოდის 300%. ანუ 3-ჯერ მეტი. და კარგი რა არის ამ ყველაფერში, იცით მეგობრებო, რომ მე ესეთ ტრეიდებს ვაკეთებ ყოველდღიურად, დღეში საშუალოდ 1 ან 2. გუშინ თუ გუშინწინ მქონდა კიდევ სკრინშოტი დადებული ჩემ ინსტაგრამზე, რომ ბოლო 7 დღის განმავლობაში მქონდა 11 პოზიცია, 11 დახურული პოზიცია, როგორც შორტები, ისე ლონგები და win rate მქონდა 64%, რაც იდეალური, ანუ 64%. 70, ან ჩემი მიზანი არ არის ხოლმე რომ 80% მქონდეს ან 70 ან 60%, 60% არის ძალიან მაგარი win rate, აი უმაგრესი win rate, მაგრამ 40%-აც მე ვარ ძალიან ბედნიერი ხოლმე, ანუ თვიურად რომ მქონდეს 40%-იანი win rate, მე ვაკეთებ საშუალოდ 5-დან 10%-მდე, ანუ ჩემ ტრეიდინგ აკაუნტზე 5-დან 10%-მდე. გააჩნია როგორი ბაზარი გვაქვს, თუ მაგალითად გვაქვს ტრენდული ბაზარი და სულ up ტრენდი გვაქვს, ან სულ down ტრენდი გვაქვს და სულ შორტებს ან ლონგებს შორტებს ან მარტო ლონგებს ვიღებ ხოლმე, მაგ შემთხვევაში გამოდის ხოლმე უფრო დიდი win rate შეიძლება იგივე დარჩეს, მაგრამ უფრო დიდი მოგება გამოდის ხოლმე, პროცენტი უფრო დიდი მოგება გამოდის ხოლმე, იმიტომ რომ ჩემი ტრეიდები უფრო დიდ ხანს გრძელდება ხოლმე, იმიტომ რომ ამაზე ახლა მე ეს რაც აგიხსენით, ეს არის ესე თეორიულად, პრაქტიკაში ცოტა სხვანაირად ხდება, იმიტომ რომ პრაქტიკაში აქ რო შედიხარ, შენ არ დაელოდები ფასი სანამ აქამდე ამოვა და სანამ აქ და აქ რო ამოვა, სულ აქ გაყიდი ხოლმე შენ პოზიციას, არა,
ცოტათი რომ აიწევს მაღლა და ანუ შენი ესე ვთქვათ ფასი რა მოვაუკვე 1-1-ზე მე ყოველთვის ვყიდი ხოლმე პლუს მინუს 20-დან 25%-ს ხოლმე რომ ჩემი რისკები შევამცვირო, ანუ თუ გავისტოპე, ისევ რისკებზე ვფიქრობ, ანუ მე არ ვფიქრობ მოგებაზე, მე ვფიქრობ ჩემი რისკებზე. ანუ 1-1-ზე რო ავიდა, ვთქვათ, აქ ვისკა $10, ხო? აქ თუ ამოვიდა ფასი, ანუ აქ მაღლა თუ ამოვიდა ფასი, აქ უკვე $30 მოგებაში ვარ, ხო? მაგრამ ფასი თუ ამოვიდა აქ და უკვე ვარ $10 მოგებაში, ჩემი პოზიციის 20%-ს ვყიდი, იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ აქედან გამსტოპა, შემდეგ 1%-ს კი არა, უფრო ნაკლებს ვკარგავ, ხო? ანუ შეიძლება 0.8, 0.5, 0.6% დავკარგო იმ 1%-ის მაგივრად. შემდეგ კიდე მაღლა ვიღებ ხოლმე take profits და აქაც ვიღებ ხოლმე take profits. ამით მე ჩემ რისკებს, ანუ მოგებაზე არ ვფიქრობ, მე როგორც ტრეიდერი მოგებაზე არ ვფიქრობ, რა თქმა უნდა, მინდა ფულის გაკეთება, მაგრამ მოგებაზე არ ვფიქრობ. პირველ რიგში რაზე ვფიქრობ არის, რომ როგორ შევამცირო ჩემი რისკები, იმიტომ რომ ტრეიდინგში შენ არ იცი რა მოხდება, შენ არ იცი ფასის საწავა, ამიტომ მე ყოველთვის განვიხილავ ხოლმე ჩემი რისკების შემცირებას. როგორ შეიძლება ჩემი რისკების შემცირო ისე რომ მოგებას დამჭერს ნოყიერი. ანუ აქ ვიღებ take profits, აქ ვიღებ take profits და ყოველთვის 20-30 გაჩნია როგორი ბაზარი გვაქვს ხოლმე ეს შენ დათაზია დაყრდნობილი, ანუ შენ რამდენ ტრეიდსაც აკეთებ, ამ ტრეიდებით იღებ გამოცდილება, შენ გაქვს ჯურნალი, ასე ვთქვათ, რომელზეც აკეთებ ხოლმე რეფლექციას, სადაც ყველა შენი ტრეიდი გაქვს ხოლმე განხილული და შენ უკვე ხვდები ბაზარი რას აკეთებს და როგორ ბაზარში ვზივართ, არის ტრენდული, არის uptrend, downtrend, range, აგრესულ ტრედებში უნდა შეხვდე დეფენსიურში, როგორ stop loss-ი უნდა ქონდეს და შენ ამ ყველაფერზე რეფლექსიას რო აკეთებ და ხვდები როგორ ბაზარში ხარ, შენ სტრატეგიასაც ყოველთვის tweaking-ს უშვები ხოლმე და რაღაცნაირად ვცვლი ხოლმე. ამ შემთხვევაში თუ ძალიან ტრენდული ბაზარი გვაქვს და ძალიან hype-ია და ძალიან ეს თქვათ FOMO არის ხოლმე ბაზარზე, აქ შეიძლება ბოლო ჩემი ტრეიდში 20-30% დავტოვო ხოლმე, ან შეიძლება მეტიც დავტოვო ხოლმე, რათა თუ ბას წავიდა მაღლა, ისევ ამ ტრეიდში ვიჯდე და ისევ გავაკეთო, რაც შეიძლება მაქსიმალურად მოგება. თუ გაქვს ძალიან ნეგატიური ბაზარი და ესე ვთქვათ, დიდი fair არის, ანუ fair და grid ინდიკატორი გვაქვს, თუ მანდ არის მაგათად ძალიან დიდი fair ინდიკატორი და ხვდები რომ ხალხს ეშინია ძალიან მალე ყიდის და შემდეგ, ანუ აქ უკვე დიდი 80%-იანი, 90%-იანი მოგება უკვე მაქვს ხოლმე დაფიქსირებული და დანარჩენ 10%-ს ვტოვებ და stop loss წევ ხოლმე მაღლა. ანუ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, თეორიაში არის, ესე პრაქტიკაში რა თქმა უნდა, სხვანაირად არის, ხანდახან შეიძლება ცოტა ნაკლები დააფიქსირო, ხანდახან ძალიან ცოტაზე მეტი მოგებას დააფიქსირო, მაგრამ ეხლა მე უბრალოდ განახებთ თეორიაში როგორ ხდება, პრაქტიკაში რა თქმა უნდა, ყველასთვის სხვადასხვანაირია. ანუ მე აქ რო ვისკავ 1%-ს, მე ვიგებ 3%-ს, ანუ 3-ჯერ მეც გამოდის 300% და ყველაზე კარგი ამ შემთხვევაში მეგობრებო არის ის, რომ შენ ესეთი ტრეიდი ყოველდღურად შეგიძლია 1-დან 2-ჯერ, 3-ჯერ, ანუ 5 ტრეიდით შეგიძლია აიღო ერთდღიურად, გააჩნია შენ ბაზარი რას გეუბნება და გააჩნია რა სახის ტრეიდერი ხარ. თუ ხარ სკალპერი, შეიძლება ესეთი ტრეიდი დღეში 4-5-ჯერ ნახო, თუ ხარ day ტრეიდერი, 1-2-ჯერ ყოველთვის ხდება ხოლმე ესეთი ტრეიდერი, ესეთი ტრეიდი, ესეთი ნოყიერი ტრეიდი, რომელიც შეგიძლია აიღო და ანუ თვეში შეგიძლია ნახეთ, თვეში შეგიძლიათ აიღოთ პლუს მინუს 40-50 ესეთი ტრეიდი. თუ შენ ხარ day ტრეიდერი 40-დან 50 ტრეიდამდე შეგიძლია აიღო ესეთი. ნახეთ ახლა რო გამოვიანგაშოთ 50 ტრეიდი, ხო, ანუ შენ გაქვს $1000 და ვთქვათ, რომ შენ გაქვს აქ 40%-იანი win rate, ანუ ეს გავყოთ 20 გამოდის, ხო? 20 ანუ 20 ტრეიდი გამოდის კარგი. და ვთქვათ $1000 გაქვს და ანუ $1000-დან 20 ტრეიდი. ანუ რისკავ $10 ყოველ ტრეიდზე და 20 ტრეიდი გამოგივიდა კარგად, ანუ იმ 20 ტრეიდში შენი რევარდი არის მინიმუმ 3x, ანუ $30 და გამოგიდის, ანუ აქ გამოგიდის უკვე $600 პლუს ის 20-ჯერ $10, $200. ანუ მთლიანობაში გამოგდის შენ $800 მოგება, $800 გამოგდის მოგება და ანუ 30-ჯერ თუ წააგე, ანუ 60% თუ წააგე და 30% მოიგე, შენ დაკარგავ $300, ანუ შენ მინუსში იქნები $300 პლუსი $800, ანუ ჯამში გამხვალ $500-იან მოგება, შენ 50%-ს გააკეთებ, თითქოს ხო რაც ძალიან მაგარია, მეგობრებო, ძალიან იდეალურია, მაგრამ მოდი ეს ყველაფერი გადავიტანოთ ისევ რამაზე ნახატები გამომივიდა ახლა ეს ფოტო წარმოვიდგინე აინშტაინის რაღაცები რო და მათემატიკის ისინი. მოდი ახლა გადავიდეთ ისევ
ესეთ ტრეიდინგ კალკულატორზე, სადაც გამოიანგარიშეთ ყველაფერს. ნახეთ, გაჩნია შენ რა ფაზაში ხარ ტრეიდინგის. მე ყოველთვის ვამბობ, რომ როცა ხარ დამწყები, რაც შეიძლება ბევრი ტრეიდები უნდა გააკეთო low time frame-ზეც, high time frame-ზეც, რაც იმიტომ რომ რაც შეიძლება მეტი გამოცდილება მიიღო, იმიტომ რომ გამოცდილებას ტრეიდში შენ იღებ მხოლოდ და მხოლოდ გაკეთებისგან, თუ შენ აკეთებ და ვაჭრობ, იღებ გამოცდილებას და ანუ რაც უფრო მეტი გამოცდილება გაქვს, მე უფრო, ასე ვთქვათ, ფილტრაციას უკეთებ შენ ტრეიდებს, რომ რა ტრეიდების გაკეთებული, იგივე ტრეიდები გააკეთო, ოღონდ ის ცუდი ტრეიდები, რაც ქონდა გაკეთებული, ლიკვიდაცია გაუკეთო, ანუ აღარ გააკეთო კი და რაც კარგად აკეთებდი, იგივე გააკეთო, ხო? ანუ დაწყებაში შეიძლება შენ მაგალითად წელიწადში ვაკეთებდი ხოლმე მინიმუმ 2000 ტრეიდს მაინც ვაკეთებდი ხოლმე წელიწადში, რა თქმა უნდა დაბალი თანხებით ხო, მაგრამ მაინც ვაკეთებდი ხოლმე, იმიტომ რომ მინდოდა რაც შეიძლება მეტი მესწავლა. ეხლა რა თქმა უნდა ვაკეთებ ნაკლებს, იმიტომ რომ ვიღებ უფრო ხარისხიან, უფრო მოყირე ტრეიდებს ხოლმე და თავიდან ბევრი უნდა გააკეთო, მერეც უფრო ცოტა უნდა გააკეთო, იმიტომ რომ ტრეიდინგში არის ის რომ less is more, ანუ რაც უფრო ნაკლებს ვაჭრობ, მით უფრო მეც იგებ. მოდი ახლა ავიღოთ რომ შენ გაქვს $1000, $1000, ან მოდი ავიღოთ რომ გაქვს $10000, იმიტომ რომ ყველაზე ბევრი ფული უყვარს ხოლმე, ვთქვათ რომ გაქვს $10000, win probability ნახე, არც 40% ავიღოთ, არც 60% ავიღოთ, არც 70% ავიღოთ. უბრალოდ ავიღოთ 30%-იანი win rate, ვთქვათ რომ შენ გაქვს 30%-იანი win rate და win loss relation ანუ ერთ თუ რისკავ იღებს 3-ს, ანუ რაც აქ მაქვს გაკეთებული, რომ ესეთი რისკ რევარდი გქონდეს, ანუ შენ თუ რისკავ ერთ ტრეიდში 1%-ს, ანუ რისკ per trade აქ ავიღოთ 1%, ანუ ტრეიდში თუ რისკავ 1%-ს, ანუ $1000 1% არის $100 და შენ გინდა 3-ჯერ მეტი მოიგო მინიმუმ, ანუ $300. Number of trades, მოდი ავიღოთ 100 ტრეიდი, თუ მე ვამბობ საშუალო, ანუ საშუალო თუ მე ვაკეთებ კვირაში 10 ტრეიდს პლუს მინუს. 40 ტრეიდი გამოდის თვეში, 80 ტრეიდი ორ თვეში, ხო? ხანდახან მეტია, ხანდახან ნაკლები. ანუ ავიღოთ საშუალოდ 100 ტრეიდს აკეთებ და 100 ტრეიდი გამოდის, ანუ 2 თვის ტრეიდი 2 თვის ესე ვთქვათ, ტრეიდინგი გააჩნია რა სახის ტრეიდერი ხარ და როგორი ბაზარი გვაქვს. ახლა ჩვენ გვაქვს ძალიან ცუდი ესე ვთქვათ ბაზარი, ძალიან მოსაწყენი ბაზარი, არც თუ ისე ვოლატილურია. და პამპ-ენ-დამპები გვაქვს, ძალიან ესეთი ნიუსებზე დაყრდნობილი და ანუ 11 ტრეიდი გავაკეთე მაინც 7 დღეში, რაც იდეალური შედეგია ჩემი აზრით. თუ კარგი ბაზარი გქონდა და უფრო ვოლატილურია და უფრო ბევრი შანსებია, უფრო მეტ ტრეიდებს ვაკეთებ ხოლმე, მქონია რომ კვირაში გამიკეთებია 20 ტრეიდიც, ხარისხიანები რა თქმა უნდა. მაგრამ გააჩნია ხო ყოველთვის სხვადასხვა ისე ყოს, ანუ შენ ვერ იტყვი რომ ყოველთვის უნდა გააკეთო 10 ტრეიდი, ან ყოველთვის 5 ტრეიდი, ან ყოველთვის 100 ტრეიდი. ბაზარი არის, ბაზარი იცვლება და ანუ დღეს შენ რომ წახვიდე მაგალითად ბაზარში შეიძლება პამიდორი დღეს 5 ლარით იყიდო და ხვალ სხვასთან 5.50, ხო? ასევე ყოველთვის იცვლება და მით უმეტეს ტრეიდინგში ვერ განსაზღვრავ რომ თვის შანამდენი უნდა გააკეთო, ნამდვილი ავიღოთ საშუალო. ახლა ძალიან ბევრი არ ვილაპარაკო ამაზე. 100 ტრეიდი ვთქვათ რომ საშუალო ბაზარზე არც ძალიან ვოლატილურზე და არც ძალიან მოსაწყენზე 100 ტრეიდს აკეთებ, ანუ 100 ტრეიდს მე გავაკეთებდი ახლა მაგალითად ორ თვეში და ეს number of lines, ანუ ეს არის სცენარები და ვნახოთ რომ მოდი 100 სცენარი ვქნათ, ანუ 100 სხვადასხვა სცენარი რა შეიძლება მოხდეს, ანუ აქ გვაქვს ყველაზე ცუდი სცენარი რა შეიძლება მოხდეს, აქ გვაქვს ყველაზე კარგი სცენარი რა შეიძლება მოხდეს და ეს შავი არის საშუალო. ნახეთ ახლა რა ხდება მეგობრებო 30% win rate. თუ 30% win rate გაქვს ყველაზე მაგარ შემთხვევაში შენ ორ თვეში აორმაგებ შენ $10000. აორმაგებ, წარმოვიდგინე რომ ანუ ორ თვეში რა არის? ხო, ორ თვეში შენ აორმაგებ შენს აკონს და ანუ ხდი $10000-დან $20000. იმიტომ რომ ყოველთვის რომ შენ უნდა გქონდეს, ანუ ეს სულთან ჩემი სიტყვებია რომ შენ უნდა იფიქრო შენ რისკზე, და როცა შენ ფიქრობ შენ რისკს და შენი რისკები დაკავს მინიმალურზე, მოგება თავისით მოდის ფული შენ აკაუნტზე თავისით მოდის, თავიდან თვითონ ანუ ავტომატურად ხედავ შენ მწვანე კურსს, ესე ვთქვათ, პლუსებს, მწვანე PNL-ს, დიდ სანთლებს შენ PNL ჩარტზე, სადაც აკეთებ სოლიდურ თანხებს, ხო ეს ყველაფერი მოდის თავისით. თუ არ მოდის შენთან, ეგ არის იმიტომ რომ შენ ფიქრობ მოგებაზე, სანამ ტრეიდში შეხვალ, შენ ალბათ ფიქრობ, აი მე ამ ტრეიდში თუ გამოვიდა ეს რაც მე მინდა რომ გამოვიდეს, აქ გავაკეთებ $100 ან $200. უნდა იფიქრო პირიქით. უნდა იფიქრო, რაც შეიძლება რადიკალურად და რაც შეიძლება ცუდად, ანუ მე თუ წავაგებ ამ ტრეიდში,
რამდენს წავაგებ და შენი პასუხი თუ არის $100 და შენ თუ გაქვს $200 აკაუნტი, დაფიქრდები რომ არ მინდა მე $100 წაგება, იმიტომ რომ ეს არის თამაში, სადაც შენ გინდა რომ რაც შეიძლება დიდხანს გატანო, დიდხანს ესე ვთქვათ, ჟარგონს გამოვიყენებ, გაქაჩო იმისთვის რომ რაც შეიძლება მეტი გამოცდილება მიიღო, იმიტომ რომ რაც დიდხანი იქნები ამ თამაში და რაც დიდი ხანი შეინარჩუნებ შენ კაპიტალს, მით უფრო მეტი ტრეიდების გაკეთება შეგიძლია, ხო? ამიტომ შენი მიზანი არის თავიდან რაც შეიძლება დიდი ხანი იყო ამ თამაში, ანუ შენი აკაუნტი რაც შეიძლება დიდი ხნით შეინახო. და $200 აკაუნტი თუ გაქვს და შენ თუ შედიხარ ტრედში და იცი უკვე რომ რო გაგსტოპავ $100 კარგავ 50-დან $40, მე რეფიქრდები რომ ოკეი, ესე თუ გავაგრძელებ მაქსიმუმ 60 ტრეიდის გაკეთება შემიძლია და არ მინდა. მაგრამ შენ თუ იმ $200 დაიყვან მაგალითად 1%-ზე, რომელიც არის $2, მე უკვე სხვანაირად ვფიქრობ. ანუ მე უკვე შენ იცი რომ აქ ამით შეგიძლია 10,000-ობით ტრეიდი გააკეთო, იმიტომ რომ 1% ანიშნავს შენ ყოველ ტრეიდში რისკავ $2. ანუ შენ $200 თუ გაქვს და 1% გარისკენ და წააგე ეს ტრეიდი, შენ კარგავ $2. გრჩება $198 და შემდეგ ტრეიდზე $198 2%-ს კარგავ და ეს უკვე $2 აღარ არის. და ეს არის უდიდესი განსხვავება ხოლმე მეგობრებო, ბევრს გონია რომ ყოველ ტრეიდში $2 უნდა გარისკოს, ან ყოველ ტრეიდში 10 ან $20 უნდა გარისკოს, ანუ არსებობს ორნაირი რისკ მენეჯმენტი, ანუ ძალიან ბევრი რისკ მენეჯმენტი არსებობს, მაგრამ ორნაირი არის, ესე ვთქვათ, ყველაზე პოპულარული, ეს არის პროცენტი რისკი, ანუ პროცენტულ რისკს გულისხმობ, არ გულისხმობ მაინც და მაინც 1%-იანი რისკს, უბრალოდ პროცენტიანი რისკს, 0.5 შეიძლება იყოს ეს 1%-იანი რისკი, 2%-იანი და ასე შემდეგ. ან არსებობს fixed amount, ესე ვთქვათ, risk management-ი, სადაც შენ ყოველ ტრეიდში, ესე ვთქვათ, გაყინულ თანხას კარგავ ხოლმე, განსაზღვრული გაქვს, რომ ყოველ ტრეიდში შენ გინდა დააკარგო მაქსიმუმ $10, $20, 50 ან ასე შემდეგ. ანუ ორი სხვადასხვა არის, მე რა თქმა უნდა, ყოველთვის პროცენტსაც, ანუ 1%-იან იმას ვეყრდნობი ხოლმე, იმიტომ რომ $1000 თუ გაქვს და fixed amount-ი გაქვს და $10 კარგავ ყოველ ტრეიდში, მაქსიმუმ 100 ტრეიდის გაკეთება შეგიძლია, მაგრამ 1%-იანი თუ გაქვს, შეგიძლია 100,000 ტრეიდი გააკეთო, იმიტომ რომ შენი კაპიტალი ყოველთვის 1%-ით იკლებს, არა თუ $10. და ეს არის განსხვავება. მოდი გავაგზავნოთ მეგობრებო, ანუ მაქსიმუმ შეგიძლია $20,000, ანუ მაქსიმუმზე არც უნდა ვიფიქროთ მეგობრებო, მაგრამ ახლა მაქსიმუმი და მინიმუმი ვთქვათ და მინიმუმის შემთხვევაში შენ გექნება $6,900, ანუ ყველა ტრეიდი ცუდად თუ გააკეთე და ანუ 100 ტრეიდიდან 90-ივე თუ 90 თუ ცუდად გააკეთე, მაგ შემთხვევაში გექნება $6,000, ანუ $7,000 თქვა დავამკვლოთ, ანუ 30%-იანი 31%-იანი გაუფასურება შენი ტრეიდინგ აკაუნტის. მაგრამ შენ თუ ესე ვთქვათ, არ ხარ მომგებიანი ტრეიდერი და ნუ არის ტრეიდინგი, რა თქმა უნდა 10,000-ით არ დაიწყებ, ხო, დაიწყებ უფრო დაბალი თანხებით და ნუ ამხელა წაგება არ გექნება ორ თვეში. მაგრამ ანუ არც ცუდი ავიღოთ ძალიან, არც ძალიან კარგი ავიღოთ და ავიღოთ საშუალო. ნახე ეს როგორ მიდის, ნელ-ნელა მიდის, მაგრამ ძალიან ნელ-ნელა მიდის, მაგრამ long term-ზე რა. ანუ არც ესეთ რაღაცებს აკეთებს და არც ესეთ რაღაცებს აკეთებს და ეს არის ნორმალური ტრეიდერის, ესე ვთქვათ, PNL chart-ი, რომელიც უნდა მიდოდეს აი ეს, ანუ მაღალი ვარდნები და მაღალი პამპები არ უნდა გქონდეს, უნდა გქონდეს, ესე ვთქვათ, სტაბილური და სტაბილურობის შემთხვევაში შენ გექნებოდა average performance 22%. ანუ შენ გექნებოდა ორ თვეში პლუს მინუს $2,251 გაკეთებული და შენი აკაუნტი იქნებოდა $12,251, რაც იდეალურია. ანუ 22%-იანი მოგება ორ თვეში არის, მეგობრებო, ძალიან მაგარი. რა თქმა უნდა, თუ კაი ბაზარი გვაქვს და ბევრი ტრეიდ ოპორტუნიტეტები არის, მარტო ბიტკოინს და ეთერიუმზე ვაჭრობ მე და თუ კარგი ბაზარი არის, 100 ტრეიდის აღება ჩვეულებრივად შეგიძლია ერთ თვეში აიღო, უპრობლემოდ, მაგრამ გაიხლა განვიხილოთ, რა თქმა უნდა, ცოტა ისეთი მოსაწყენი ბაზარი, როგორც ახლა გვაქვს მაგალითად, და 100 ტრეიდი ორ თვეში ნორმალური არის და 20% მეგობრებო არის იდეალური, აი, იდეალურზე იდეალური 22%, $2,251. $1,000-ზე არის იდეალური. ნახე, შენ 100,000-ით რო ვაჭრობდე, გექნებოდა 22%-ის მაგივრად, $2,440 მაგივრად, ორმაგი თანხა, ხო, $2,480 პლუს მინუს. მაგრამ აქ რაც გავაკეთეთ არის ყველაზე ნეგატიური მეგობრებო, ეს არის 30%-იანი win rate. win rate რო ცოტა ავწოთ, შენ რომ გახდეთ ცოტა უკეთესი ტრეიდერი და 40%-იანი win rate რო გავაკეთოთ, ნახეთ რა ხდება, ანუ ჯერ ჩარტს დააკვირდით რა მოხდა
და მე დავაკვირდეთ average-ს. Average-ში გააკეთე average performance $8,000. ანუ ნახეთ ახლა რა ხდება 30%-იანი ხო გვაქვს აქ. ეს არის უბრალოდ ყოველთვის რომ უფრო შენი რისკ მენეჯმენტი არის ყველაზე მთავარი თუ შენ გინდა გახდე მომგებიანი ტრეიდერი, ანუ საქართველოს ამას არავინ ასწავლის, ეს უდიდესი სული ამაზე არავის არ აქვს ნალაპარაკები, იმიტომ რომ არავინ არ არის ამის ასრზე საერთოდ და უცხოურ ბაზარზე, ანუ ამერიკაში, რუსეთში, ინგლისურ ენას და ამ შემდეგ ძალიან იშვიათი, ანუ იმ ინფლუენსერები შეიძლება 2-3, მაქსიმუმ 5% ლაპარაკობდეს იმაზე, რაზეც მე ვლაპარაკობ და ნახეთ ახლა რა ხდება მეგობრებო, 30%-იანი win rate გაქვს, მოგება არის 22%, ხო? ნახეთ, ანუ აქ დავიმახსოვროთ 22%-ია, ხო? $2,200, $2,200-ზე დავამკვალოთ. უბრალოდ 10% თუ წევ შენ win probability-ს, ანუ win rates, შენ არ აორმაგებ ან არ ასამმაგებ შენ win rates, უბრალოდ 30%-დან აგაქვს 40%-ზე. ანუ 10% თუ მატე. ნახე რა ხდება? ნახე რა მოდის ახლა შენ იმას profits. ანუ მოდის ჩემებს start simulation უბრალოდ 84% ხდება. ანუ $2,500-დან ავდივართ $8,500-ზე, ანუ რამდენით, ანუ 10%-ით კი არის ხდება შენი average performance. გასამმაგდად, ანუ სამჯერ მეტი გახდა შენი პროფიტი ამას ტრეიდში უბრალოდ 10%-იანი win probability რო დავუმატოთ. იმიტომ რომ ყოველთვის რომ შენი მიზანი არ უნდა იყოს 80%-იანი, 90%-იანი, 100%-იანი win rate, შენი ესე ვთქვათ, მიზანი უნდა იყოს ყოველთვის 30-40%-იანი win rate, უბრალოდ შენი risk management-ი, ანუ risk reward უნდა იყოს ყოველთვის სწორად განსაზღვრული, ანუ მინიმუმ 3-1 და ამით შენ გააკეთებ უდიდეს მოგებას, რასაც ვხედავთ აქ მეგობრებო. ანუ ესეც რაც განახეთ, ეს არის average $8,490 მოგება. მაქსიმუმ შეგიძლია 28,000 გქონდეს, მაგრამ ამას არ უნდა უყურო, რა თქმა უნდა, ეს არარეალურია და ანუ ამის მიზანი არ უნდა გქონდეს. შენი მიზანი უნდა იყოს უბრალოდ ჩვეულებრივად average. სულ ეს ხო მეგობრებო, თუ რაიმე კითხვები გაქვთ, აუცილებლად დასვით კომენტარებში ან შემოდით Discord-ზე და Discord-ზე მკითხეთ და თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.